აქ სულ ოდები იყო და დარბაზები, მაგრამ ეხლა აი ეს ადგილი დახურული იყო, მაგრამ დანგრეულია. წლების მანძილზე კაი მდგომარეობა ქონდა, როცა აქ ცხოვრობდნენ ხალხი, მაგრამ როცა აქედან ნიჯგორში ჩასახდნენ მეპატრონეები, დაიწყო სახლემა რღვევა. წელს კოჭი ჩამოვარდა, მეორე წელს სახურავი აიხა და რაღაცა და სულ განადგურების პირაზე არის. შიგნით შევძანდე და ნახოთ იქაც რა მდგომარეობა არის. ოდა არის ძალიან სავარავო მდგომარეობაში. ჩვენ ხედავთ, რომ მაგის სულ ჩამონგრეულები არის. წვიმისა და თოვლის შემდეგ უარესად ინგრევა და ფუჭდება, ზიანდება მასალა, კება და ინგრევა. ჩვენ გვერდზე გვაქვს ოდები, დანგრეული არის, წვიმის შედეგად სულ დაინგრა, უყურადღებობითაც, მეპატრონეები აქ არა ცხოვრობენ და ვერ აქცევენ ყურადღებას. და ამის შედეგად დაინგრა, რომ ინგრევა მერე მეპატრონეებს მიაქვთ ის მასალა და იყენებენ შეშად. წელს არავინ არ ყოფილა. წინა წლებში კი მოდიოდნენ და ნახულობდნენ ძეგლთა დაცვიდანაც და ყველა ნახულობდა და იციან თქვენს, რომ რესტავრაცია უნდა გაკეთდეს და ველოდებით, როდის დაიწყება ეს რესტავრაცია. იმედია, რომ მალე გაკეთდება, რესტავრაცია დაიწყება და ალბათ ჩვენს გვეშველება რამე.